მოგესალმებით ყველას, მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ უნდა გადმოვიწეროთ YouTube-დან ნებისმიერი სასრული ვიდეო სრულიად უპრობლემოდ. ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება მხოლოდ ბრაუზერი Opera. გახსნათ Opera. შევიდეთ Setting-ებში. უფრო სწორად Extension-ში, შემდეგ ესე იგი გადავიდეთ Extension-ში და შემდეგ გავირჩიოთ Graph Get More Extensions. ანუ ასე ვთქვათ, ეს არის იგივე რაც Google Chrome-ში დამატება აპების. აპების დამატება, დიახ. შემდეგ საძიებო სისტემას ჩავწეროთ YouTube-ის დაუნლოადერი. და ავირჩიოთ პირველივე გრაფა. შემდეგ დავაჭიროთ Add to Opera. ამის შემდეგ უბრალოდ გადავიდეთ YouTube-ზე და ავირჩიოთ ჩვენს მიერ ჩვენი სასრული ვიდეო. არ აქვს მნიშვნელობა ეს რა ვიდეო იქნება. თუნდაც ეს ვიდეო და ჩვენს მიერ არჩეული ვიდეო ჩვენ უნდა ჩავრთოთ. ის შემდეგადაც დაინახავთ თქვენ ასე ვთქვათ ვიდეოს ქვეშ გრაფაში პატარა ღილაკს სახელწოდებით დაუნლოდ. როცა მას დავაწვევით ამოაგდებს ხარისხებს. არის MP3 ხარისხი, არის 720, არის 360. ნებისმიერ ხარისხს როცა უნდა დააწვეთ, ის დაიწყებს ვიდეოს გადმოწერას უპრობლემოდ. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად იწევს ვიდეოს. აი სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, რაც დღეისთვის თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1027